მასშტაბებლის ეროვნული ჯილდოს კონკურსის პირველი ეტაპი დასრულდა. Ღონისძიება კოალიციის განათლება ყველასათვის საქართველო და მასშტაბებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის ინიციატივით ხორციელდება. Კონკურსში 100 მეტი დაინტერესებული პირი ჩაერთო. Გამოვლინდება ღირსეული პედაგოგი, საუკეთესო პედაგოგი, რომელიც წარადგენს შემდეგ საქართველოს საერთაშორისო მასშტაბით, მიიღებს მონაწილეობას საერთაშორისო კონკურსში. ჩვენთვის არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი. ფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი კონკურსია იმ თვალსაზრისით, რომ ხელს უწყობს მასწავლის პროფესიის პოპულარიზაციას და პრესტიჟის გაზრდას. ჩვენი ამოცანა არის, რომ ეს ჯილდო მომდევნო წლების მანძილზე აქტიურად გაგრძელდეს და უფრო მასშტაბური ხასიათი შეიძინოს.